მოგესალმებით, თქვენ უყურებთ პრაქტიკული სროლის არხს. დღეს გვაქვს სროლის მეორე გაკვეთილი, სადაც შევეხებით გადატენვებს და ეს იქნება საწყისები გადატენვის, რადგანაც იქ არის ძალიან ბევრი ნიუანსი, იგივე სხვადასხვა სიტუაციაში სხვადასხვა რაღაცას ენიჭება პრიორიტეტი, ამაზე უფრო ფართოდ ვილაპარაკებთ თვითონ ვიდეოს განმავლობაში. რაც შეეხება უშუალოდ იმ საკითხებს, რასაც დღეს გავივლით, ეს იქნება Ar-15-ის გადატენვა, მარცხენა ხელით დატენვა ერთი და მეორე იარაღზე, რა უნდა გავითვალისწინოთ და ასევე ჩვენი ოპერატორი ანანო გვაჩვენებს გოგოების შემთხვევაში რა მეთოდი არის უფრო მოსახერხებელი. რადგან ჩვენ საქმე წესასროლი იარაღთან გვაქვს, ამიტომ უმნიშვნელოვანესია უსაფრთხოების წესების შეხსენება და რაც თავარია ამ წესების გათვალისწინება. ეს არის პირველ რიგში ის, რომ მოვიქცეთ იარაღს როგორც დატენილს ყოველთვის, რა თქმა უნდა, ახლა ამ წუთას ეს იარაღი დატენილი არაა, თუმცა ეს იმას არ გულისხმობს, რომ ამის გამო მე დავარღვიო შემდეგი წესები, რომელიც არის თითის ასხლეთს გარეთ, სანამ არ ვისვრილ ურის უსაფრთხო მიმართულება და ასევე დავწმუნდეთ, რას ვესვრით და არის თუ არა რამე სამიზნის მიღმა. კონტროლებად სიტუაციაში სასროლეთზე ეს შეიძლება იყოს ძროხამ გაიაროს ან რაღაცა ისეთი მომენტი, რომ ვერ დავინახოთ და ვერ შევამჩნიოთ, ან თუნდაც ძაღლმა გაირბინოს, ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება. სხვა სიტუაციებში ეს დარწმუნდის სამიზნეში და რა არის მის მიღმა ცოტა სხვანაირად ითარგმნება და აუცილებლად დავიმახსოვროთ, რომ ჩვენ ყველა სავარჯიშოს ვაკეთებთ, ვიწყებთ მცველზე აყვანილი იარაღით და ვამთავრებთ მცველზე აყვანით, ასე ვთქვათ, იარაღით. ანუ მექანიკური მცველი ეარის შემთხვევაში თუ აკას შემთხვევაში ყოველთვის ჩართული გვაქვს. რაც შეეხება ხა კონკრეტულ სავარჯიშოებს, იქნება რაღაცა მონაკვეთები, სადაც ეარისა და აკას მცველის კონსტრუქციიდან გამომდინარე ცოტა სხვანაირად გვექნება, ასე ვთქვათ, თანმიმდევრობა. სანამ უშუალოდ სავარჯიშოს შესრულებაზე გადავალთ, პირველი კითხვა რაც უნდა დავსვა, ეს არის რა დროს ვტენით იარაღს. ანუ რა თქმა უნდა, თავდაპირველად, როცა იარაღი დასამუხტი გვაქვს, მას დავმუხტავთ და გადავტენით, თუმცა გადატენვა გვიწევს იმ შემთხვევაში, როცა ვაზნები გაგვითავდება და სიტუაციიდან გამომდინარე შეიძლება დრო მოქმედებდეს ჩვენს წინააღმდეგ, ანუ ჩვენთვის მთავარი პრიორიტეტი იყოს დროში გადატენვა, მაგალითად იგივე შეჯიბრის სიტუაცია რო ავიღოთ, ამ დროს ყველაზე მთავარია რაც შეიძლება სწრაფად დატენოთ და გააგრძელოს სავარჯიშოს შესრულება. რაც შეეხება ახლა საბრძოლო და სამხედრო სიტუაციებს, აქ შეიძლება ჩვენ ვიყოთ სანგარში, ბლინდაჟში და ასეთ შემთხვევაში შეიძლება კი არა და უპირატესობა ენიჭება უკვე საფარს და შესაბამისად უშუალოდ ანუ ცეცხლის წარმოების შემდეგ აუცილებელია გადატენვის დროს პროფილის შეცვლა, ანუ ამოფარება საფარზე და ისე გადატენვა იარაღისა. ჩვენ თუ ვისწავლით ძალიან სწრაფად ერთი ადგილიდან გაუნձრევლად იარაღის დატენვას, ის სხვა სიტუაციებშიც გამოგვადგება უბრალოდ კიდევ და კიდევ ჩვენი გარემო არეალიდან გამომდინარე შეიძლება შეზღუდული სივრცე იყოს და ამ დროს შეიძლება იარაღის ასე ვთქვათ იდაყში ჩამოდება დაგჭირდეს, შეიძლება იყოს ისეთი სიტუაცია, როცა უსაფრთხოებას უქმნიდეს ჩვენს გვერდით თანამებრძოლებს თუ სამხედრო სიტუაცია, ამიტომაც აქაც უკვე ემატება რაღაც ტაქტიკის ელემენტები, რასაც დღეს ჩვენ არ გავივლით, მაგრამ ამ ვიდეოებს ცალკე სერიად, ანუ გადატენვის ცალკე გაგრძელებად აუცილებლად მოგაწვდით. იგივე ეხება აღჭურვილობას. სად მაქვს მე მჭიდები შენახული? არის ეს ჯიბე, არის ეს ტაქტიკური კამარი, არის ეს ჯავშანჟილეტი თუ სხვა საშუალება, ხო? რა თქმა უნდა, ყველა ასე ვთქვათ, მჭიდის დამჭერს თავისი სპეციფიურობა აქვს და აქედან გამომდინარე კონკრეტული ვარჯიში ჭირდება ყველაფერს. დღეს ჩვენ რასაც გავაკეთებთ, ეს იქნება კამრიდან, იგივე ჯიბიდან გადატენვის შესრულება და აქცენტს გავაკეთებთ იმაზე, თუ როგორ უნდა გაკეთდეს სწორად, რა თანმიმდევრობით და რას მივაქციოთ ყურადღება. გადავიდეთ სავარჯიშოს შესრულებაზე, აუცილებლად ყურის დამცავები დაგვჭირდება, მოვირგოთ და ჩავრთოთ ისინი და პირველი განვიხილოთ რას გულისხმობს იარაღის გადატენვა. ანუ ჩვენ შემთხვევაში ეს არის გადატენვის ეგრეთ წოდებული სწრაფ დატენვა, ანუ სიტუაცია, როცა ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება სწრაფად შევავსოთ ჩვენი იარაღი ახალი მჭიდით, რადგანაც იმ მჭიდს საიდანაც ვისროდით გათავდა და შესაბამისად საჭიროა მისი გადავსება. რაც შეეხება ახლა თანმიმდევრობას, თავიდან ვიწყებთ გადატენვის ფეხზე მდგომარი პოზიციიდან შესრულებას, რა თქმა უნდა, მე უკვე აუცილებელია ჩამოხლული თუ დაწოლილი ამის გაკეთება, რადგანაც ჩვენი მექანიკა სხვადასხვა სიტუაციაში და სხვადასხვა პოზიციაში იცვლება. თავიდან გავაკეთოთ მშრალად, ამის შემდეგ გავაკეთოთ უკვე ნელ-ნელა ახსნით და მერე გაჩვენებთ სისწრაფესთან მიმართებაში რა ნიუანსები არის გასათვალისწინებელი. იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ამ სავარჯიშოს შესრულება დავიწყოთ, საკეტი უნდა დავტოვოთ ღია მდგომარეობაში, როგორც დადგებოდა ბოლო გასროლის შემდეგ, მოვათავსოთ მაშინ ცარიელი მჭიდი და ეს იქნება ჩვენი იმიტაცია იმის, რომ გასროლის შემდეგ საკეტი დადგა ღია მდგომარეობაში, ეარის შემთხვევაში ეს ასე ხდება, აკას შემთხვევაში ცოტა სხვანაირად არის და იქამდეც მივალთ. ანუ ესე იგი საკეტს ვტოვებთ ღიას, იარაღი არის მცველზე, მჭიდი არის ცარიელი მორგებული. ვიწყებთ დაბალი მზადყოფნის პოზიციიდან, ამ ღვედს მოვიხსნი, რომ ხელი არ შემიშალოს, სიგნალზე, ან უბრალოდ სიგნალის გარეშე
ამოვდივართ მიზანზე, ხსნით მცველს, ვაკეთებთ გასროლას, მას შემდეგ რაც ჩავხედეთ, რომ დამთავრდა ვაზნები, ჩამოვაგდებთ ამ მჭიდს, ამოდის ახალი მჭიდი, ვარგებთ მას და ცერათითით დაუშვებთ საკეტის დამშვებს. რა თქმა უნდა, სროლის გარეშე და თუ თქვენ ამ სავარჯიშოს გააკეთებთ სახლში, გაითვალისწინეთ, რომ მეორე მჭიდი ან სავარჯიშო ვაზნებით უნდა იყოს სავსე, ან მეორე მჭიდში საერთოდ არ უნდა იყოს ვაზნები, უნდა იყოს ცარიელი და ისე გავაკეთოთ, რომ ინსტინქტურად შეიძლება მოგვივიდეს გასროლა და სახლში შაშხანის გასროლა ნამდვილად არ არის კარგი იდეა, თან სავარაუდოდ მშრალი ვარჯიშის დროს არ წყურები გვექნება და რა თქმა უნდა ულათ უსაფრთხო მიმართულებით არ არის, ესეც შეიძლება პრობლემის გამომწვევი იყოს. დღეს რადგან ველზე ვართ, სასროლეთზე ვართ, ჩვენი მიმართულებაც უსაფრთხოა, შეგვიძლია გავაკეთოთ ესე დასაწყისისთვის. ამის შემდეგ უკვე გადავდივართ უშუალოდ სავარჯიშო შესრულებაზე სროლით. და აქ გასათვალისწინებელი გვაქვს რამდენიმე მომენტი. ეს ვიღებთ ერთ მჭიდს, რომელსაც შეგვიძლია ბოლომდე გავავსოთ, ანუ ჩავტენით მასში 20 ან 30 ვაზნა და ხოლო მეორე მჭიდს რაც შეეხება, მასში ვდებთ მხოლოდ და მხოლოდ ერთ ვაზნას. რისთვის გვინდა ეს ერთი ვაზნა? ერთი გასროლის შემდეგ ის საკეთს დააყენებს ღია მდგომარეობაში. ჩამოვაგდებთ მას, ამოვა მეორე მჭიდი, რომელიც სავსეა, გადაავსებს, ასე ვთქვათ და იმით გავაკეთებთ მეორე გასროლას. აქ არის ერთი პატარა მომენტი. ჩვენ ფაქტიურად ყველა სავარჯიშოს ვაკეთებთ, ანუ ეკონომ მოუდში, რადგანაც ბევრი ვაზნები არ გვაქვს, ვაზნები ძვირი ღირს და შესაბამისად უფრო სწორი იქნებოდა, რომ იმ მჭიდში, რომელშიც ერთი ვაზნა დევს, ერთი ვაზნა რომელშიც დევს, იქ ჩაგვედო უფრო უცნობი რაოდენობის ვაზნები და ასე გაგვეკეთებინა. რატომ? იმიტომ რომ ეხა გონება მიცის, რომ ერთი გასროლის მერე უეჭველი ტენი. არა და რეალურად შეიძლება 3 გქონდეს დარჩენილი, 5 გქონდეს დარჩენილი და 5 გასროლის შემდეგ მოგიწიოს გადატენვა. გარდა ამისა, Ar-15-ის სისტემას აქვს ისეთი თავისებურება, რომ ბოლო გასროლის შემდეგ, როდესაც საკეტი დგება ღია მდგომარეობაში, არასრული უკუცემის შეგრძნება გაქვს. ანუ ვინც ეარებით ისვრით, დამერწმუნებით, რომ დროთა განმავლობაში ამ მომენტის შემჩნევას თვითონ იწყებთ. ანუ საკეტის დაკეტვის ხმა არ გესმით და უკუცემა არის თვითონ არასრული. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია, ასე ვთქვათ, დროთა განმავლობაში მივხვდეთ იმას, რომ იარაღი, ასე ვთქვათ, დაცარიელდა და აუცილებელია მისი გადატენვა. ანუ შევთანხმდეთ იმ მომენტზე, რომ სულ გავაკეთებთ ორ გასროლას, ერთ მჭიდში იქნება ერთი ტყვია, გავისვრით, საკეტი დარჩება ღია, გამოვცვლით და ახალი მჭიდის შემდეგ გავისვრით კიდევ ერთხელ. ეს გასროლა გვჭირდება იმისთვის, რომ ანუ ფაქტიურად ამ სავარჯიშოში ჩვენ რედიაფი, რაც ჩვენ გავიარეთ წინას მზადყოფნაზე სროლასაც ვაკეთებთ, ანუ მიზანზეც ამოვდივართ, პლუს ემატება უკვე, ასე ვთქვათ, გადატენვა ფეხზე მდგომარე პოზიციაში. ეხლა გავაკეთოთ ეს ყველაფერი ნელა, ისევ და ისევ ახსნით და ლაპარაკით და ამის შემდეგ, მას შემდეგ რაც ჩვენ გავივლით იმ წვრილმან დეტალებს, თუ ხელისად უნდა იყოს, ჩამოგვაქვს თუ არა იარაღი ქვემოთ, ადგილზე ვტენით თუ არა და მჭიდი როგორ ამოგვაქვს, ამის შემდეგ უკვე გადავიდეთ მერე დროზე შესრულებაზე, შევაფასოთ ჩვენი თავი, რამდენად ჩქარა შეგვიძლია ამ სავარჯიშოს გაკეთება. ესე იგი, როგორც ვთქვით, გვჭირდება ორი მჭიდი, ერთი არის სავსე, მეორეში არის ერთი ვაზნა. მჭიდს ვათავსებთ ტყვიებით უკანა მხარეს ჩვენს სამჭიდეში და ჯიბეს ჩადების შემთხვევაშიც მჭიდი უნდა იყოს ამ მიმართულებით. რატომ? იმიტომ რომ ამოღების დროს ზუსტად დაემთხვეს ჩვენი მჭიდის შესასმელ, ასე ვთქვათ, ადგილს. ამის შემდეგ მივიღებთ საწყის პოზიციას, რაც წინა სავარჯიშოში ვილაპარაკებთ, იარაღი კომფორტულ მდგომარეობაში, მოვათავსეთ მჭიდს, მივარტყავთ, გადავტენით. საკეტი ღია გქონდა ამ შემთხვევაში და შეგვეძლო დამშვებითაც დაგვეშვა. შემდეგ რაც არის, ანუ ადმინისტრაციული პროცედურა, რომ შევამოწმოთ, ოპტიკა ჩართულია, კონდახი შესაბამის ადგილზეა, ღვედი კომფორტულად გვაქვს და მივიღოთ საწყისი პოზიცია უკვე სავარჯიშოს შესრულებისთვის. თავიდან ყოველგვარი ტაიმერის და ყველაფრის გარეშე ვაკეთებთ, ასე ვთქვათ, ამ ამბავს. ანუ ამოვალთ, გავისვრით და გავაკეთებთ მერე გადატენვის თანმიმდევრობას. როგორც ხედავთ, მჭიდი ჩამოვაგდე, იარაღი მცველზეა და ის არ გადადის მცველზე. რა შემთხვევაში არ აგვყავს მცველზე? Ar-15-ზე ჩვენ გვაქვს ის ფუფუნება, რომ მცველზე სწრაფად ავიყვანოთ, სწრაფად მოხსნათ და მაქსიმალურად ყველა სიტუაციაში გქონდეს იარაღი მცველზე, რაც მექანიკურად, ასე ვთქვათ, ჩვენი თავის დაზღვევა. თუ ჩვენ გადატენვის შემდეგ სროლას ვაგრძელებთ იმავე ადგილიდან და პოზიციას არ ვიცვლით,
ამ შემთხვევაში იარაღი მცველზე არ ადის და ჩვეულებრივად ღია რჩება, რადგანაც მჭიდის მოთავსებისთანავე და საკეტის დაშვებისთანავე ეგრევე რომ გავისროლოთ შემდეგი გასროლა. თუ მე მიწევს გასროლის შემდეგ პოზიციის შეცვლა, გადაადგილება, ამ შემთხვევაში აუცილებელია უკვე იარაღი ავიყვანოთ მცველზე, რადგანაც გადაადგილების დროს შეიძლება ელემენტარული ფეხი წამოუკროთ, თითი გამოგვეკრას და გაგვივარდეს არასასურველ დროს. ანუ იარაღი დარჩა ჩვეულებრივ ხრის ზედა პოზიციაში, მჭიდი ჩამოვაგდე, ოდნავ გადავხარე ჩემსკენ, რადგანაც უკეთესი ხედვა მაქვს ამ შემთხვევაში სამჭიდეზე, ამოვიღე შემდეგი მჭიდი და არ დაგვავიწყდეს. რაც ჩვენ ვისაუბრეთ პირველი სავარჯიშოს შემთხვევაში, მჭიდს ვკიდებთ ქვემოდან ხელს. შევსვით პირდაპირ, დაუშვით საკეტის დამშვები. როგორც ხედავთ, ჩემი ხელი მჭიდიდან არ მიდის, აქედან პირდაპირ გადავაცურეთ სალულეზე, ანუ ჰენდგარძზე, გავისროლეთ კიდე ერთი, ავიყვანეთ იარაღი მცველზე და დაუშვით. ეხლა რა ხდება ამის შემდეგ? განმუხტოთ იარაღი, სავსე მჭიდი მიდის სამჭიდეში, цариელი მჭიდი შედის იარაღში. თქვენ ახლა იტყვით რომ აქ ერთი ვაზნა დარჩა. კი, ის ერთი ვაზნა დარჩა და იმ ერთ ვაზნას ვტოვებთ, რადგანაც ამ სავარჯიშოს გავაკეთებთ კიდე ერთხელ და ფაქტიურად იგივე წრის, ანუ ციკლის გამეორებაში გვეხმარება ეს უფრო გვიმარტივებს, ასე ვთქვათ, საქმეს. გავაკეთოთ სავარჯიშო კიდევ ერთხელ და მივაქციოთ რამდენიმე დეტალს ყურადღება. ესე იგი, ამოვდივართ მიზანზე, გასროლა მჭიდის ჩამოგდება აქვე და როგორც შეატყვეთ ამ მოძრაობასთან ერთად ჩემი ხელი უკვე დაძრულია იმისთვის რომ ამოიღოს ახალი მჭიდი. ერთი რაც უნდა გავითვალისწინოთ, ვტოვებთ თუ არა იარაღს ჩვენს მხარზე. ანუ ეს მომენტი განპირობებულია სუფთა სიტუაციიდან გამომდინარე. იმ შემთხვევაში, როდესაც ესეთი მძიმე იარაღი გვაქვს, დიდხანს ესეჭერა კომფორტული არაა და უკეთესია ჩამოვიტანოთ იარაღი იდაყვის ქვემოთ, რადგანაც ასე უფრო დიდხანს და თავისუფლად შეგვიძლია იარაღი ჭერდა, გარდა ამისა ვხედავთ ჩვენ მჭიდის შესასვლელს უფრო ახლოს. განსაკუთრებით გოგოებისთვის არის მნიშვნელოვანი ეს საკითხი, რადგანაც თუ თქვენ გაქვთ შედარებით გრძელი და მძიმე იარაღი, ასეთ შემთხვევაში დიდხანს ჭერა, გარდა ამისა ხდება ხოლმე ესეთ შემთხვევები, როდესაც ეგრევე მჭიდს ვერ სვამენ და მით უმეტეს პრობლემურდება ეს საკითხი. შეხვდებით ასევე სიტუაციებს, როცა გადატენვას აკეთებენ იარაღის წინ გაწევით, ანუ საერთოდ მთლიანად მაჯით უჭირავთ, მხოლოდ ვისაც ძლიერი ხელები აქვს ეს პრობლემა არ არის, თუმცა რა თქმა უნდა სწრაფად უნდა გააკეთო ეს დატენვა, რადგანაც დიდხანს ამ არასტაბილურ პოზიციაში იარაღის ჭერა არა ისევ და ისევ კომფორტული და შეიძლება მჭიდის შესასმელი ააცილო, ასე ვთქვათ, მჭიდი ააცილო მჭიდის შესასვლელს. კიდე ერთი მომენტი, რასაც შეხვდებით ზოგი ტენის საერთოდ ქვემოთ. და ეს არის ცუდი ჩვევა იქიდან გამომდინარე, რომ ქვემოთ დატენვის შემთხვევაში და ქვემოთ იარაღს იჭერენ ზუსტად იმის გამო, რომ ხელი იღლება და ყველაზე კომფორტული არის დაშვებული სიტუაცია და ამ დროს თავარი პრობლემა რაც არის ის, რომ მჭიდის შესასმელს კარგად ვერ ხედავთ და მარტივი არის, ასე ვთქვათ, აგვიცდეს და ვერ დავტენოთ კარგად. ანუ ერთი გამართლებული მეთოდი არის იარაღის მხარზე დატოვება, ოდნავ დახრა, რაც ჩვენ გვეხმარება ეს ხელი გამოვისროლოთ აქეთ ამ მხარეს და გავუკეთოთ სწრაფად და მეორე ვარიანტი ეს არის, გავაკეთებ მხოლოდ და მხოლოდ цариელ მჭიდზე. მეორე ვარიანტი ეს არის გასროლის შემდეგ მჭიდის ჩამოგდებით და იარაღის შიგნით შეტანით, ამ დროს ამოდის მეორე მჭიდი, თანმიმდევრობა არის იგივე. შესმა, დამშვების დაშვება, ამოტანა ისე და კიდე ერთი გასროლა. ახალი მჭიდის შესმის მერე თუ დავაკვირდებით ჩვენი ხელით ერათითიანად არის დამშვებთან ახლოს. ამიტომ ცალკე რაღაცების მოგონება, თუნდაც ფილმებიდან დარტყმის გადაღება, რომელსაც ურტყავ და არიშვებს საკეტი, რატო არიშვებს? იმიტომ რომ შიდა ჩაღრმავებით ხდება და სიჩქარეში შეიძლება ააცილო და არ დაიშვოს. ამისთვის საჭირო არის
ზუსტად მისი მირტყმა. შესაბამისად, შეიძლება კარგად გამოიყურება, მაგრამ არაპრაქტიკულია და რაც მთავარია, ყოველთვის ყველა სიტუაციაში დარტყმა არ მუშაობს. ამიტომ ახალი მჭიდის შესმის შემდეგ ცერათითი პირდაპირ აქვე გვაქვს, ვაწვევით და პირდაპირ აქედან გადავდივართ ჩვენს სახელურზე, იმისთვის რომ იარაღი უკვე გავასწოროთ სამიზნესთან. ან ესენი არ ჭირდება. არის ესეთი მიდგომაც, რომ გადატენვის დროს სამიზნეს თვალს არ უნდა აცილებდე და ისე უნდა მოვარგო მჭიდი სამჭიდეში. რეალურად რო დაუფიქრდე, რას გვაძლევს ეს? იმას, რომ 10-დან 9 გადატენვას გამაზავ, ანუ ვერ მოარტყავ სამჭიდეში. ამიტომ ერთი წამით სამჭიდის დეზე თვალით ჩამოსვლა დარწმუნება იმაში, რომ სწორად სვამ და შემდეგ დაბრუნება სამიზნეზე რეალურად არაფერს არ გვართმევს და არც ტაქტიკური შეცდომა არ არის. რადგანაც რა მნიშვნელობა აქვს მე თუ სამიზნეს უყურებ და იარაღიც არიელი მაქვს, რას ვიზავ, ვერაფერს ვერ ვიზავ, ხო? შესაბამისად, მირჩევნია სწრაფად გადავტენო და მოვიყვანო იარაღი მწყობში, ვიდრე უყურო სამიზნეში და აქ რაღაცა ეგეთები მომივიდეს და საბოლოოდ მაინც შეხედვა და ისე დატენვა მომიწიოს. ეს მომენტიც გასათვალისწინებელია. კიდევ ერთი ნიუანსი, რაც შეეხება მჭიდის ძირს დაგდებას, რა დროს ვაგდებთ და რა დროს არ ვაგდებთ, ხო? შეჯიბრის შემთხვევაში თუ სპეციალური წესი არ გვაქვს მოცემული, რომ მაზნების დამთავრების შემდეგ ცარიელ მჭიდს ძირს არ ვაგდებთ და უნდა შევინახოთ, რა თქმა უნდა, უფრო მოსახერხებელია მჭიდის ძირს დაგდება, რადგან დრო არ დავკარგოთ და სწრაფად გადავტენოთ. ის სხვა ისეთ შემთხვევებში, როდესაც სიტუაცია, პოზიცია გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მჭიდი შევინახოთ და იდეაში მჭიდის სამჭიდეში ჩაბრუნება შედარებით უფრო მეტ დროს მოითხოვს და გარდა ამისა შეიძლება მერე დროთა განმავლობაში დაგვავიწყდეს, გამოგჩეს და ისევ ცარიელი მჭიდი ამოვიღოთ, ამიტომ მოსახერხებელია ეგრეთ წოდებული dump pouch-ის გამოყენება. ეს არის სპეციალური, ასე ვთქვათ, ტომსიკა, სადაც ცარიელი მჭიდები იყრება და ასეთ შემთხვევაში რა თანმიმდევრობით ვაკეთებთ ამას. იდეაში გვაქვს ორი შესაძლებლობა იმისთვის, რომ მჭიდის დაცარიელების შემდეგ ის ჯერ შევინახოთ და შემდეგ გადავავსოთ ახალი მჭიდით. განვიხილოთ ახლა ეს ორი ვარიანტი. პირველ შემთხვევაში ვისროლეთ, მჭიდს ძირს არ ვაგდებთ, ჩვეულებრივად ხსნით მას, ვინახავთ, ამოდის ახალი მჭიდი, ვიკეთებთ და ვაგრძელებთ სროლას. რაც შეეხება ახლა მეორე ვარიანტს, ჩავაბრუნოთ ისევ, დავაბრუნოთ ცარიელი მჭიდი. მეორე ვარიანტის შემთხვევაში, რადგან ჩვენ გვაქვს სწრაფი გადატენვა, ყოველთვის გადატენვის შემდეგ გვჭირდება ცარიელი თითი, რომელიც, ასე ვთქვათ, ღია საკეთს დაუშვებს. ამ შემთხვევაში ორი მჭიდის ერთად დაჭერა ყოველთვის ხელისშემშლელია და ამას ვნახავთ ახლა მოქმედებაში. ესე იგი, ვიწყებთ სროლას, გათავდა, ამოდის ჯერ სავსე მჭიდი, ედება ცარიელს, მოხსნით, მოვარგებთ, გავუშვებთ და ლაპარაკი მქონდა ამაზე, რომ ეს ხელს გვიშლის, წავიღეთ ეს უკან, ავიყვანეთ იარაღი მცველზე და თუ საჭირო იქნება, შეგვიძლია გავაგრძელოთ. მეორეს მხრივ ასეთ გადატენვას ეძახიან ტაქტიკურ გადატენვას და აკეთებენ ხოლმე, როდესაც თქვათ, ერთი მჭიდიდან სროლის შემდეგ, მაგალითად ნახევარი ვისროლეთ და გვინდა რომ გადავავსოთ, ზუსტად იგივე მეთოდით, ანუ ჯერ ამოდის სავსე მჭიდი, რატო ჯერ და რატო არ ვაგდებთ ამას? იმიტომ რომ მაშინ ტყვები დარჩენილია და რამე რო იყოს, ჩვენ სწრაფი რეაგირება შეგვიძლია და გავაგრძელოთ სროლა. ჯერ ამოდის სავსე მჭიდი, ნუ ამ შემთხვევაში ცარიელი, ედება, მოხსნით, მოვარგებთ და საქმე შესრულებულია. იგივე მეთოდი შეგვიძლია გამოვიყენოთ სწრაფდატენვის დროს, როცა მჭიდის შენახვა გვჭირდება. ზოგადად არაა რეკომენდირებული ამ გადატენვის გაკეთება იმ მეთოდით, როდესაც მეორე მჭიდს ზემოდან ვადებთ. კალაშნიკოვზე ეს, ასე ვთქვათ, მეთოდი მუშაობს, AR-ზე რამდენიმე პრობლემას იწვევს. პირველ რიგში ეს არის, თუ მეორე მჭიდს დავადებთ მას ზემოთ, მოხსნის შემდეგ უნდა გავითვალისწინოთ, რომ აქ საკმარისი ადგილი იყოს იმისთვის, რომ მეორე მჭიდი შეჯდეს კარგად. მეორეს მხრივ, ეს მეორე მჭიდი აუცილებლად ხელს შეგვიშლის იმაზე, რომ ცერათითით საკეტის დამშვებს დავაწვეთ. ამიტომ ის მეთოდი, რომელიც მე გაჩვენეთ, ეს არის ჯვარედინად გადადება, მოხსნა, დაყენება და აქვე ცერათითით დაშვება, იმუშავებს უფრო ეფექტურად. ჩვენ ვილაპარაკეთ სწრაფ გადატენვაზე, ასე ვთქვათ, მემარჯვენე მსროლელებისთვის. რაც შეეხება ახლა მემარცხენეს, რა უნდა ვქნათ მარცხენა ხელის შემთხვევაში. ზოგადად უკეთესია თუ მემარჯვენეები, მარცხენა მხრიდან სროლასაც ვისწავლით და გარდა ამისა,
გადატენვებსაც ვისწავლით მარცხენა ხელითაც, რადგანაც ესე უფრო სრულყოფილი გამოდის ჩვენი ასე ვთქვათ სროლის ხელოვნება. რა პრობლემები გვხდება მარცხენა ხელით გადატენის დროს, ანუ მემარცხენეებისთვის? ჭიდის მოხსნას რაც შეეხება მარტივია, რადგანაც მარჯვენა ხელით ჭიდის მოხსნას ღილაკი აქვეა. ერთადერთი რაც პრობლემას ქმნის, ეს არის თვითონ ღია საკეტის დამშვები ღილაკი. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ორი მეთოდი. ეს არის თვითონ სასროლი ხელით, ხელის გაშვების გარეშე მივწვდეთ და დაუშვათ დამშვებ ღილაკს, ან მეორე ვარიანტი ჭიდის მორგების შემდეგ მარჯვენა ხელითვე მივწვდეთ ამ ღილაკს. თავიდანვე აქეთა ხელით გაკეთება არის უფრო მარტივი. თუმცა ეხლა თვალსაჩინოებისთვის ორივე მხრიდან გავაკეთებთ და ვიდეოზეც გამოჩნდება ალბათ რომელიც უფრო ეფექტური და კარგად გასაკეთებელია. ესე იგი, დღეს ჩვენ გავიარეთ ძირითადი მეთოდები, თუ როგორ დავტენოთ Ar-15-ის სწრაფად. ვნახეთ სხვადასხვა საშუალებები, ასევე ვნახეთ მარცხენა ხელით მსროლელებისთვის რა არის გასათვალისწინებელი და წვრილმანი დეტალები, რასაც ყურადღება უნდა მივაქციოთ. ისევ და ისევ, რასაც მე მზადყოფნაში სროლის გაკვეთილზე ვამბობდი, არა აუცილებელი მაინც და მაინც ერთი მეთოდი იყოს, შეიძლება უფრო სხვანაირად მოიხერხოთ და ესეც მოსულა არ არის ესა. ასე ვთქვათ, წესის დარღვევა, მთავარია არ არღვევდეს უსაფრთხოებას და მთავარია კონკრეტულ სიტუაციაში ერგებოდეს. რადგანაც, როგორც მეგითხარით, სხვადასხვა პოზიციიდან სროლის დროს, დაწოლიდზე სროლის დროს არის რიგი მეთოდებისა, რომელიც უბრალოდ არ იმუშავებს და იქ თავისი სპეციფიკა დაჭირდება. ამაზე ჩვენ ცალკე გადავიღებთ ვიდეოს და ამ ვიდეოს ლოგიკური გაგრძელება, რა თქმა უნდა, იქნება უკვე გადატენვები AK სისტემაზე, რომელსაც 5.55 კალიბრის საიგათი გავაკეთებთ. გვიყურეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი და მომავალ შეხვედრამდე.